კიდევ ერთხელ მოგესალმებით, მე ქრონიკა კვერენჩხილაძე ვარ და ახალ ამბებს გიყვებით. გამოშვებაში თქვენ ნახავთ. ატუნაშვილი რუსეთის ფედერაციის წინააღმდეგ საქმე ევროსასამართლოში დღეს გაიგზავნება. თბილისში საფეხმავლო ხიდების კონსტრუქციები შეიცვლება. სტრასბურგის სასამართლოში რუსეთის წინააღმდეგ ინდივიდუალური და სახელმწიფოთა შორისი არჩევნები შევიდა. ატუნაშვილი რუსეთის ფედერაციის წინააღმდეგ და საქართველოს რუსეთის წინააღმდეგ. პირდაპირ ეთერში თემას ნინო არღვლიანი განავრცობს. ნინო, ორი არჩელი უნდა შევიდეს სტრასბურგის სასამართლოში. როგორია მოლოდინი ქართული მხარის? ქრონიკა არჩილ ატუნაშვილის ოჯახი რუსეთის ფედერაციის წინააღმდეგ ამ სახელწოდებით სარჩელს ცენტრი ემპათია დღის ბოლომდე შეიტან სტრასბურგის სასამართლოში და ცენტრი ემპათიას წარმომადგენლები ამბობენ, რომ ისინი დარწმუნებულები არიან, რომ საქმეს 90%-ით მოიგებენ, ვინაიდან ამ საქმეში არსებობს ბევრი მტკიცებულება და რამდენიმე ექსპერტიზის დასკვნა იმასთან დაკავშირებით, რომ ოკუპირებულ ტერიტორიაზე არჩილ ატუნაშვილი აწამეს და სწორედ წამებამ გამოიწვია სიკვდილი. შორის საქმეში არის ცენტრი ემპათიას დასკვნა, რომელზეც 10 ექსპერტმა, მათ შორის საერთაშორისო ექსპერტებმა იმუშავეს და დაადგინეს, რომ არჩილ ატუნაშვილს აღენიშნებოდა წამების კვალი და მას სხეულზე 100-ზე მეტი დაზიანება აქვს. დღევანდელ საგანგებო პრესკონფერენციას ცენტრ ემპათიაში ესწრებოდნენ მოკლული ატუნაშვილის მშობლები, რომლებიც ამბობენ, რომ ამ პროცესში მათთვის მთავარი კომპენსაცია არ არის, მათთვის მთავარია, რომ ატუნაშვილის მკვლელობაში მონაწილე ყველა პირმა აგოს შესაბამისი სამართლებრივი პასუხი. დასკვნა განსხვავდება სხვა წარმოდგენილი ექსპერტიზის დასკვნებისაგან, მათ შორის სამხარაულის ექსპერტიზის დასკვნისაგან იმით, რომ არის შესრულებული საერთაშორისო სტანდარტით და დასკვნა ცალსახად განმარტავს, რომ ბატონი არჩილ ატუნაშვილი ეგრეთ წოდებული ცხინვალის რეგიონში, სამხრეთ ოსეთში, ოკუპირებულ სამხრეთ ოსეთში იქნა უკანონო თავისუფლება აკვეთილი, განხორციელდა მის წინააღმდეგ წამების სხვადასხვა მეთოდი, რამაც გამოიწვია მძიმე ტრამვული დაზიანებები. აღნიშნული დასკვნა მინდა გითხრათ პრაქტიკულად არის გარანტია იმისა, რომ 99%-ზე მეტი ალბათობით სარჩელი იქნება მოგებული მხარის მიერ და ვფიქრობთ, რომ იმის გარდა რომ დაეკისრება რუსეთის ფედერაციას კომპენსაციის გადახდა, ასევე დაკისრებული იქნება გამოძიება ამ საქმის. პირდაპირ დადგენილია, რომ არჩილ ატუნაშვილი წამების შედეგად იქნა გარდაცვლილი 100-ზე მეტი მიყენებული დაზიანების შედეგად, გამოწვეული მძიმე ტრაუმული შოკის შედეგად. სტრასბურგის სასამართლოსთვის ძალიან მნიშვნელობას ანიჭებს ისტანბულის პროტოკოლის მიერ შედგენილ დასკვნებს, ვინაიდან ის არის გაეროს დოკუმენტი და ვერანაირად ვერ გაექცევა რუსეთის ფედერაცია პასუხისმგებლობას. მე კომპენსაციით დაინტერესებული არა ვარ. დაინტერესებული ვარ იმით, რომ ჩემი შვილის წამებლები და მკვლელები როცა იქნება მოხდნენ გასასწრების გამს. ეს ალბათ მოვა დრო, რომ მიგვიწვდება ხელი. მნიშვნელოვანია, რა თქმა უნდა, რომ სოფლიო გაიგოს, დაინახოს პუტინის სახე. მარტო ჩემი შვილი კი არა, რამდენიმე თვითონ ბარშაულიც საწოდავი იმას კი არა გამოეხმაურა იმდენად, როგორც ამას მოკლეს და დამარხეს, შემდეგ დამარხული ამოიღეს და ჩამოკიდეს, ვითომ თავი ჩამოირჩა. ჩემი თვალით მე ხელები მაქვს ნანახი მარტო და სახეზეც დენათ მაკიაჟი ქონდა გაკეთებული და დაფარული ქონდა ის დაზიანებები და ხელები საშინელ დღეში ქონდა დამწვარი, ქონდა თითები დაჭეჭვილი, თითი მოტეხილი, თითზე ტატუ ქონდა ჯვარი, ის ჯვარი გახვრიტილი ქონდა რაღაცა საგნით სხეულზე დაზიანებები მიაყენა. ცენტრი ემპათია
ნათიას გარდა დღესვე ევროპულ სასამართლოში სარჩელს გადააგზავნის იუსტიციის სამინისტროც საქართველოს რუსეთის ფედერაციის წინააღმდეგ. იუსტიციის სამინისტრო საკუთარ სარჩელში ყურადღებას რა თქმა უნდა ამახვილებს არჩილ ტატუნაშვილისა და ოთხოზორიას მკვლელობის საქმეებზე, თუმცა ამავე სარჩელში სამინისტრო აერთიანებს 2008 წლის შემდეგ ოკუპირებულ ტერიტორიებზე არსებულ დარღვევებს. იუსტიციის სამინისტროში დღეს განმარტავენ, რომ ევროპული სასამართლო ამ საქმეებზე გამოკვეთავს რუსეთის როლს. დადგეს რუსეთის პასუხისმგებლობა საერთაშორისო ადამიანის უფლებათა სასამართლომ განსაზღვროს რუსეთის პასუხისმგებლობა განგრძობადი ოკუპაციისათვის, მავთულ ხლართების გაბმისათვის და მთლიანად ამ კამპანიისათვის, რაც ქართული მოსახლეობის უფლებების დარღვევას იწვევს და კერძოდ ეს ეხება სიცოცხლის უფლებას, ეს ეხება წამების აკრძალვას. ორი მნიშვნელოვანი ეტაპი იქნება, ეს იქნება მისაღებობის ეტაპი და ეს იქნება დავის არსებითი მხარე. რა თქმა უნდა, ამ საჩივარს პირველ რიგში თვითონ სასამართლო შეისწავლის, შემდეგ რუსეთის ფედერაციას ექნება შესაძლებლობა, რომ საკუთარი პოზიციები წარადგინოს ამ საჩივართან დაკავშირებით და უკვე ეს წერილობითი მიმოწერა, უკვე წერილობითი პოზიციების წარდგენა განხორციელდება რამდენიმე ეტაპად. ქართულ მხარეს იმედი აქვს, რომ ევროპულ სასამართლოში სარჩელი მოგებული იქნება, ვინაიდან როგორც ექსპერტებიც და ასევე ოფიციალური პირებიც ამბობენ, უკვე დადასტურებულია, რომ არჩილ ტატუნაშვილი ოკუპირებულ ტერიტორიაზე წამებით მოკლეს. მადლობა ნინო. ნინო არღულიანი გვერდთვებოდა პირდაპირ ეთერში. ხვალ საქართველოს გერმანიის კანცლერი ეწვევა. ანგელა მერკელს უმაღლესი დონის შეხვედრები აქვს დაგეგმილი პრემიერთან, პრეზიდენტთან, ოპოზიციასთან. ქართული მხარის მოლოდინი როგორია? ნათიას უსმენთ ახლა სონღულაშვილს, ჩემი კოლეგა პირდაპირ ეთერშია. პირველ შეხვედრას გერმანიის კანცლერთან გამართავს პრემიერ-მინისტრი, ასევე დაგეგმილი არის გაფართოებული შეხვედრა, რის შემდეგაც გაიმართება უკვე მამუკა ბახტაძისა და ანგელა მერკელის ერთობლივი პრესკონფერენცია. სწორედ ამ პრესკონფერენციაზე ელოდებიან მთავარი გზავნილების გახმოვანებას და ასევე მოლოდინი არის იმის, რომ ანგელა მერკელი გააკეთებს განცხადებას რუსეთის პრეზიდენტთან შეხვედრის შესახებ. ანგელა მერკელი შეხვდება პრეზიდენტს, ასევე ოპოზიციის წარმომადგენლებსაც და საპარლამენტო ოპოზიცია ამ შეხვედრაზე ყურადღებას გაამახვილებს ოკუპირებულ ტერიტორიებზე არსებულ ვითარებაზე და საქართველოს ევროპულ არჩევანზე. გერმანიასთან ჩვენ გვაკავშირებს მჭიდრო თანამშრომლობა. გერმანიის ფედერალური კანცლერის ვიზიტი ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის. რა თქმა უნდა, წამოსვლამდე, როცა ფედერალური კანცლერი შეხვდა ვლადიმერ პუტინს, თავიდან შეთანხმება იყო ესეთი, რომ შეხვედრის დეტალები არ გასაჯაროვდებოდა. და რა თქმა უნდა ჩვენ ველოდებით, რომ კანცლერი ჩამოვა აქ თვითონ ადგილზე, როდესაც შეხვდება პრემიერ-მინისტრს, ამასთან დაკავშირებით, იმ შეხვედრასთან დაკავშირებით თვითონ გააკეთებს კანცლერი განცხადებას. ჩვენ გერმანიასთან გვინდა, რომ ეს ორმხრივი თანამშრომლობა გადავიდეს თვისობრივად ახალ ფორმატში. ძალიან მნიშვნელოვანია მერკელის ჩამოსვლა საქართველოში, ეს მიუთითებს იმას, რომ გვაქვს ძალიან დიდი მხარდაჭერა. ჩვენი მთავარი მიზანი ამოცანა არის იმ დიდ ოჯახში გაერთიანება, რასაც ევროპა და ევროკავშირი ქვია. ჩვენ კარგად გვესმის, რომ ბევრი მნიშვნელოვანი რეფორმები არის გასატარებელი, რომელსაც ჩვენ თანმიმდევრულად ვახორციელებთ და ვაკეთებთ და მერკელის ჩამოსვლა ეს არის კიდევ ერთი, ასე რომ ვთქვათ, მესიჯი იმ მხარდაჭერისა, რასაც ევროკავშირი საქართველოს მიმართ აკეთებს. მერკელის ვიზიტი არის შესაძლებლობა ვისაუბროთ მასთან სამ ძირითად თემაზე, რომელიც მნიშვნელოვანია საქართველოსთვის. პირველი ეს არის საქართველოს დეოკუპაცია და უსაფრთხოება და აქ გერმანიის როლი როგორც ევროპული ლიდერის არის უმნიშვნელოვანესი. მეორე ეს გახლავთ საქართველოს ევროპული და ევროატლანტიკური ინტეგრაცია და აქაც გერმანიის პოზიცია იქნება გამსაზღვრელი თუ რამდენად სწრაფად შეძლებს საქართველოს ნატოსა და ევროკავშირში გაწევრიანებას და მესამე, რა თქმა უნდა, ქვეყანაში მიმდინარე პროცესები, საარჩევნო მზადება და ზოგადად ქართული შიდა დემოკრატიის მდგომარეობა. ვიზიტის ფარგლებში გერმანიის კანცლერი შეხვდება სტუდენტებს, ასევე დაგეგმილი არის შეხვედრა სწავლება ღირსეული პარტნიორის მონაწილე გერმანელ ჯარისკაცებთან. გარდა ამისა, ანგელა მერკელი გმირთა მოედანზე მემორიალს გვირგვინით შეამკობს. გერმანიის კანცლერი საქართველოს 24 აგვისტოს დღის მეორე ნახევარში დატოვებს.
მადლობა ნათია. ნათია სონღულაშვილი გვერდთვებოდა პირდაპირ ეთერში. ანგელა მერკელი ჩამოდის საქართველოში. შავი ზღვის საერთაშორისო უნივერსიტეტი აკრედიტაციის საბჭოს გადაწყვეტილებას სასამართლოში გაასაჩივრებს. მარიამ ქართველიშვილი საბჭოს ხელმძღვანელს ესაუბრა. ჩემი კოლეგა პირდაპირ ეთერში შემოგვიერთდა. მარიამ, ხომ არ გადაიხედება გადაწყვეტილება და ხომ არ მისცემენ უნივერსიტეტს საშუალებას, რომ სტუდენტები ისევ მიიღოს? დიახ, ქრონიკა, ავტორიზაციის საბჭოს ხელმძღვანელი დავით აფრასიძე აცხადებს, რომ დოკუმენტი გადახედვას არ ექვემდებარება და ის მოუწოდებს შავი ზღვის საერთაშორისო უნივერსიტეტის ადმინისტრაციას, რომ პრეტენზიების შემთხვევაში გამოიყენონ სამართლებრივი მექანიზმი. ჩვენი ინფორმაციით ავტორიზაციის საბჭოს გადაწყვეტილების მიღების პროცესში, ანუ კენჭისყრის ეტაპზე, საბჭოს ერთმა წევრმა პროტესტის ნიშნად დატოვა სხდომა, ერთმა კი უარი განაცხადა უნივერსიტეტისთვის სტუდენტების მიღების შეჩერების პროცესზე. ბუნებრივია ჩვენ ეს ინფორმაცია, ამ ინფორმაციის შესახებ ვკითხეთ დავით აფრასიძეს, მან დაგვიდასტურა, რომ საბჭოს ერთმა წევრმა მაკა გველესიანმა არ დაუჭირა მხარი საბჭოს უმრავლესობის გადაწყვეტილებას, რაც შეეხება წევრს, რომელმაც პროტესტის ნიშნად დატოვა ჩვენი ინფორმაციით სხდომა, ავტორიზაციის საბჭოს ხელმძღვანელმა ეს ინფორმაცია არ დაგვიდასტურა და გითხრა, რომ ტექნიკური მიზეზების გამო ამ წევრმა მონაწილეობა ვერ შეძლო კენჭისყრის პროცესში. რაც შეეხება შავი ზღვის უნივერსიტეტის ადმინისტრაციას, სწორედ ამ წუთებში მიმდინარეობს პრესკონფერენცია და ჟურნალისტების შეკითხვებს პასუხობენ როგორც უნივერსიტეტის იურისტები, ასევე ადმინისტრაციის წარმომადგენლები, ადმინისტრაციის წევრები ელოდებიან ახლა ავტორიზაციის საბჭოს ხელმოწერილ დოკუმენტს და ჩაბარების შემდეგ აპირებენ, რომ სწორედ ის სამართლებრივი მექანიზმი გამოიყენონ, რომელზეც დავით აფრასიძე საუბრობდა. სულ იყო ესწრებოდა 10 ადამიანი გახსნას, ერთმა ადამიანმა ვერ მოახერხა კენჭის დასწრება და ძალიან გაიჭირა, შემდეგ გადაუდებელი საკითხი და წავიდა, თორე რეალურად კენჭისყრის მონაწილეობას მას უარი არ თქვამს და ერთმა ადამიანმა მისცა წინააღმდეგი ხმა. ის დოკუმენტაცია, რომელიც წარმოდგენილი იყო, ჩვენ მივიჩნიეთ, რომ იყო საფუძველი იმ გადაწყვეტილებისა, რომელსაც მივიღეთ. ჩვენ ვერ დავწუნდით, რომ უმაღლესი დაწესებულების ადმინისტრაცია პასუხისგებლობით ეკიდება მატერიალური და ფინანსური რესურსების განკარგვას, იმით, რომ საფრთხე არ შეექმნას უმაღლეს საკონტროლო დაწესებულებას. დაწესებულების ყველა ქონება დაყადაღებულია. ეს არ არის პასუხისგებლობიანი მიდგომა საქმისად. ერთადერთი ვინც ამას ხარი არ დაუჭირა იყო საბჭოს წევრი სტუდენტი ქალბატონი მაკა გველესიანი ჯავახიშვილის უნივერსიტეტის დოქტორანტი. მხოლოდ მან დაგვიჭირა მხარი და არ დაეთანხმა საბჭოს ამ ჩვენი რწმენით უსამართლო და უპასუხისმგებლო არალოგიკურ გადაწყვეტილებას. ჩვენ ველოდებით, როდის გადმოგვეცემა მათი გადაწყვეტილება ხელმოწერილი, ჩვენ ვაპირებთ სამართლებრივ ბრძოლას. შავი ზღვის უნივერსიტეტში მიმდინარე მოვლენებთან დაკავშირებით განათლების მინისტრმა გააკეთა კომენტარი. მიხეილ ბატიაშვილი აცხადებს, რომ საბჭომ მიიღო ერთიანი გადაწყვეტილება, რაც შეეხება აბიტურიენტებს, რომლებსაც სურდათ შავი ზღვის საერთაშორისო უნივერსიტეტში სწავლის დაწყება. მინისტრის განცხადებით, განათლების სამინისტრო უზრუნველყოფს ამ სტუდენტების მობილობის პროცესს და არც ერთი სტუდენტი უმაღლესი სასწავლებლის გარეშე არ დარჩება, აცხადებს განათლების მინისტრი. ორგანიზაციას გააჩნია გარკვეული პრობლემები, მათ შორის ფინანსური. ავტორიზაციის საბჭომ მიიღო გადაწყვეტილება 1 წლით მხოლოდ ავტორიზაციის შეჩერებით, მაგრამ ჩვენ უზრუნველყოფთ ყველაფერს იმისთვის, რომ არსებულმა სტუდენტებმა გააგრძელონ სწავლა, ხოლო ვინც ჩაბარების სურვილი ჰქონდა, ყველა სტუდენტი უზრუნველყოფილი იქნება, რომ გააგრძელოს სწავლა სხვადასხვა უნივერსიტეტებში. ანუ ფაქტიურად ყველა სტუდენტს დავაკმაყოფილებთ, არც ერთი არ დარჩება უნივერსიტეტის გარეშე. შავი ზღვის საერთაშორისო უნივერსიტეტის იურისტები, როგორც უკვე გითხარით, ელოდებიან ავტორიზაციის საბჭოს მიერ ხელმოწერილი დოკუმენტის ჩაბარებას, ამის შემდეგ ისინი გაასაჩივრებენ ამ დოკუმენტს, რაც შეეხება უნივერსიტეტის სტუდენტებს, ისინი აქციებს გეგმავენ და სავარაუდოდ სწორედ პრესკონფერენციის შემდეგ გახდება ცნობილი ზუსტი თარიღი. მადლობა მარიამ. მარიამ ქართველიშვილი გვერდთვებოდა პირდაპირ ეთერში. შავი ზღვის საერთაშორისო უნივერსიტეტთან დაკავშირებით ავტორიზაციის საბჭოს მიერ მიღებულ გადაწყვეტილებას საბჭოს წევრი ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის პროფესორი აკრიტიკებს. ნანა დიხამინჯია მიიჩნევს, რომ საბჭოს მიერ მოპოვებული მასალებით უნივერსიტეტის სტუდენტების მიღება არ უნდა შეზღუდვოდა.
მე არ ვეთანხმები საბჭოს გადაწყვეტილებას, რომელიც შეფიქრება დაშვებას, რომ უნივერსიტეტს აქვს ფინანსური პრობლემები. უნივერსიტეტს აქვს საკმარისებული ხმა, რომ დაადგეს ამ მთლიანად საფარვის საჭიროება დაფაროს ეს დავალიანება და ამის ფუნქციონირებას არანაირი საფრთხე არ შეექმნება. უნივერსიტეტი ძალიან გამოსულად ფუნქციონირებს, თვითონაც ჩემი აზრით საბჭოს გადაწყვეტილება იყო სრულიად უსაფუძვლო და ამასთან არასამართლიანი უნივერსიტეტის მიმართ ხადია, რომ საბჭოს გადაწყვეტილება არ ეყრდნობოდა ჩვენს მიერ ჩატარებულ მოკვლევას, სამუშაოს და ჩვენს მიერ ჩამოყალიბებულ გასვლას. დღის სხვა ამბებზე გადავიდეთ. თბილისის მერს საფეხმავლო გადასასვლელი ხიდები არ მოსწონს. არქიტექტორებთან ერთად პროექტი მომზადდება, რომლის მიხედვითაც საფეხმავლო ხიდები გაკეთდება. ოღონდ უფრო ლამაზი და მოსახერხებელი. არსებული საფეხმავლო ხიდები ვერანაირი სტანდარტს ვერ აკმაყოფილებს, ფაქტიურად დიზაინურად არის ძალიან მოძველებული დიზაინი, მასზე არ არის გათვალისწინებული შიშიმოპირები, ადაპტირებული არ არის. ჩვენ ახლა უახლოეს პერიოდში დავიწყებთ ახალი საფეხმავლო ხიდების დიზაინზე მუშაობას. შესაბამისად, ეს პროცესი გარკვეულ დროს მოითხოვს, საბოლოო დიზაინი შეიქმნება, საბოლოო შევთანხმდებით, რომ როგორ უფრო მოქნილი იქნება მოსახლეობისთვის და შემდგომ ეს პროცესი დაიწყება ეტაპობრივად ამ საფეხმავლო ხიდების ჩანაცვლებით. ვარაზისხევში კი ქვაფენილი შესაძლოა ასფალტმა ჩაანაცვლოს. ამ თემაზეც მთავრობის ხმაზე ისაუბრა კახა კალაძემ. გადაწყვეტილების მიღებამდე თბილისის მერი გამოკითხვის ჩატარებას აპირებს. კალაძის თქმით, ქვაფენილი ხშირად ზიანდება, რის გამოც მიწისქვეშა კომუნიკაციაც შესაძლებელია. იქ დღის მდგომარეობით არის ქვაფენილი, რომელიც ძალიან ხშირად ზიანდება და სერიოზულ პრობლემას წარმოადგენს ასევე კომუნიკაციებისთვისაც ქვემოთ და მინდა უბრალოდ ვიკითხოთ, თუ არის შესაძლებელი, რომ ქვაფენილის მაგივრად გაკეთდეს თანამედროვე ევროპული ტიპის ასფალტი. არ ვიცი, ვკითხოთ ადგილობრივ მოსახლეობასაც, იმიტომ მგონია, რომ ჯერ ერთი ძალიან ხმაურია, მტვერი და სერიოზულ პრობლემას წარმოადგენს პირველ რიგში იქ მცხოვრები ადამიანებისთვის და ამიტომ პატარა გამოკითხვა ჩავატაროთ, თუ როგორი დამოკიდებულება იქნება ამ გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით და იმის მიხედვით ვიმოქმედოთ. დედაქალაქის მერი კახეთის გზატკეცილზე მიმდინარე სარეაბილიტაციო სამუშაოსაც გაეცნო. პროექტის მიხედვით 8 კილომეტრიანი მონაკვეთი სრულად გარემონტდება. შეიცვლება წყალმომარაგების ქსელი და განათება. ჯამში 10 მილიონ ლარზე მეტი დაიხარჯება. ეს 9 კილომეტრიანი მონაკვეთი მთლიანად იქნება მოწესრიგებული და წლის ბოლომდე დასრულდება. ეს მეორე ეტაპი და მესამე ეტაპი ეს არის უკვე ცენტრალური მაგისტრალის მთლიანი რეაბილიტაცია, რომელსაც მომავალ წელს დავიწყებთ. რადგანაც სტრატეგიული მნიშვნელობის არის ეს გზა. შესაბამისად, ამის მოწესრიგება არის მთავარი პრიორიტეტი და ყველანაირად იქნება მოწესრიგებული თავისი განათებებით, გზაგამყოფი, რომელიც არის მთლიანად უკვე დაწყებულია მუშაობები და შეიცვლება როგორც ბეტონი, ასევე მწვანე საფარი. ეს არის 10 მილიონი ნახევრიანი პროექტი. მარჯვენა სათადარიგო ზონის სრული რეაბილიტაცია, რომელიც აუცილებელია იმისთვის, რომ მთლიანად აეროპორტის გზატკეცილი მთლიანად თანახდეს, კახეთის გზატკეცილი, რომელიც შემდეგი წლისთვის არის დაგეგმილი და მთლიანად შეიცვლება აქ მიმდებარე და დაკავშირებული კომუნიკაციები. მმართველი გუნდი ჯერ ვერ ჩამოყალიბდა, უნდა თუ არა საპრეზიდენტო კანდიდატი. ჯერჯერობით ვერ გადაწყვიტეს სალომე ზურაბიშვილს დაუჭერენ მხარს თუ სხვა რომელიმე კანდიდატს. პრემიერ-მინისტრი ამბობს, რომ გუნდში კონსულტაციები გრძელდება. ქართულ ოცნებაში არის ძალიან ბევრი ღირსეული კანდიდატი და საზოგადოება მესიცის, რომელიც ბევრი პრობლემების გარეშე პირდაპირ კითხვით ძალიან ღირსეულ შედეგს დააფიქსირებს ნებისმიერ არჩევნებს. ჩვენ ვაკვირდებით მოვლენებს, ვაკვირდებით იმ კანდიდატებს, რომლებიც დარეგისტრირდებიან და შესაბამისად მივიღებთ გადაწყვეტილებებს. ვინაიდან გვაქვს კონსტიტუციური უმრავლესობა პარლამენტში, შეიძლება ჩვენი დემოკრატიული განვითარებისთვის უკეთესი იყოს, რომ საპრეზიდენტო არჩევნებში არ მიიღოს მართლმა ძალამ მონაწილეობა, თუმცა ამასთან ერთად, რა თქმა უნდა, მეორე მხრივ არსებობს პოზიცია, რომ პარტია აუცილებლად უნდა იყოს წარმოდგენილი თავისი კანდიდატით.
პრეზიდენტობის დამოუკიდებელმა კანდიდატმა ბესარიონ თედიაშვილმა ცესკოში განაცხადი შეიტანა. ახლა მას ხელმოწერების შეგროვება მოუწევს. ამას კი თედიაშვილი ხვალიდან დაიწყებს. ხვალიდან ვიწყებ კამპანიას ხელშეკრულების შეგროვების. ამ 26,000 ხელმოწერას აუცილებლად შევაგროვებ, მე მინდა რომ იყოს ბევრი. არ მინდა 26, მინდა იყოს 50,000 ხელმოწერა, მინდა იყოს 70 და 80, რომ ხალხმა გაიგოს, რისი თქმა მინდა. მე მინდა იმ ხალხმა მომცეს ეს ხელმოწერები, ვინც მე არ მიცნობს. მაქვს ჩემი პროგრამა, რომელიც გაგაცანით და უბრალოდ ადამიანურად რაღაც თემებზე მტკივა გული და ვფიქრობ, რომ მათი გადაჭრა მე შემიძლია. სპორტსმენებმა და სპორტის სამინისტრომ კონსენსუსს მიაღწიეს. სამის პარასპორტსმენი კუთვნილ პრემიას მოითხოვდა. უკმაყოფილო სპორტსმენებმა საკითხზე რამდენიმე დღის განმავლობაში კონკრეტული პასუხი ვერ მიიღეს და სწორედ ამიტომ მივიდნენ სამინისტროსთან. უკვე ყველაფერი გარკვეულია. ისინი დამსახურებულ პრემიას მიიღებენ. თავრობის უახლოეს ხსტომაზე გადის საკითხი და ზაფხულის ბოლოს ეს პრემიები სპორტსმენებს და მწვრთნელებს აუცილებლად ჩაირიცხება. თარიღი კონკრეტულად დადგენილი არ არის იმის გამო, რომ სხვადასხვა საერთაშორისო ფედერაციებს ევროპის ჩემპიონატები აქვს სხვადასხვა კალენდარულ პერიოდში. აქედან გამომდინარე, სრულდება ზაფხულის პერიოდი და ჯამდება ერთი შედეგები ევროპის ჩემპიონატებისა ძირითადად, ხოლო შემდგომ წლის ბოლოს ჯამდება მსოფლიო ჩემპიონატების და მთლიანად შედეგები და ამის მიხედვით გაიცემა. ზუსტი თარიღი ახლა დღეს ხვალ ამას რა თქმა უნდა ვერავინ ვერ იტყვის, მაგრამ ის რაც სამინისტრომ ჩვენ პასუხი გვაქვს დიდი მადლობა დამაკმაყოფილებელია. თავისუფლად შეეძლოთ, რომ ესეთი დაკონკრეტებული პასუხი ჩვენთვის ფედერაციებს გაეცათ. ბათუმში აეროპორტის გზატკეცილზე ერთმანეთს მუნიციპალური ავტობუსი და სატვირთო მანქანა შეეჯახა. 9 ადამიანი დაშავდა. ერთის მდგომარეობა მძიმეა, მას თავის ტრავმა აქვს. დანარჩენი 8-ს კი დაჟეჟილობა და მოტეხილობები აღენიშნება. შემთხვევა დილით 8 საათზე მოხდა. ავარიის მიზეზს გამოძიება გაარკვევს. ამ დროისათვის ორი მოქალაქე უკვე პირველადი კონსულტაციების შემდგომ გაწერილია სახლში, დანარჩენები აგრძელებენ ასე ვთქვათ მონიტორინგის ქვეშ დაკვირვებას და კვლევებს და სერიოზული დაზიანება არც ერთ მათგანს არ აღმოაჩნდა, მათ შორის ორი უცხო ქვეყნის მოქალაქეა და კონსულტაციების დასრულების შემდეგ სავარაუდოდ ყველა მათგანი დღესვე დატოვებენ დაწესებულებას. მუსლიმები ყურბან ბაირამს აღნიშნავენ. მარნეულში მორწმუნეები მეჩეთში შეიკრიბნენ და ლოცვა აღავლინეს. დღესასწაულთან დაკავშირებით ისინი ცხვარს წირავენ. ხორცს კი მეზობლებს და უპოვრებს უნაწილებენ. მე მინდა მიულოცო ყველა მუსულმანს მსოფლიოში, განსაკუთრებით ჩემს მშრომელ მარნეულელებს, რომლებიც მთელი ერთად თანაცხოვრების მრავალსაუკუნოვან პერიოდში ერთად დგანან ქართველი ხალხის გვერდში. შრომობენ და თავიანთი შრომით შეაქვთ ძალიან დიდი წვლილი ჩვენი ქვეყნის მშენებლობაში და მის გაძლიერებაში. ყველა მუსულმანს ულოცავ ბაირამობას. ეს არის თანადგომის და სიყვარულის დღე. ჩვენ აქ ჩვენი ქვეყნისთვის ულოცულობთ, მინდა საქართველოს გამთლიანება ვუსურვო. ამერიკის 1000 წლეულის გამოწვევის კორპორაციის ვიცე-პრეზიდენტი სინტია ჰუგერი თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტს ეწვია. მან რექტორთან ერთად უახლეს ტექნოლოგიებით აღჭურვილი ზოგადი ანალიზური, ორგანული, ფიზიკური ქიმიისა და ბიოქიმიის, ინსტრუმენტული ქიმიისა და ელექტრონული ინჟინერიის ლაბორატორიები დაათვალიერა. ლაბორატორიები თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში სან-დიეგოს უნივერსიტეტის სტუდენტებისთვის 2017 წელს გაიხსნა. მოხარული ვარ, რომ ვიმყოფები საქართველოში და შევხვდი სან-დიეგოს სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტებს. მათ აქვთ შესაძლებლობა, რომ საქართველოში სან-დიეგოს სახელმწიფო უნივერსიტეტის ლაბორატორიებში ისწავლონ საინჟინრო ტექნოლოგიურ ფაკულტეტებზე და დაეუფლონ იმ პროფესიებს, რომელიც მოთხოვნადია თქვენს ქვეყანაში. ამ ლაბორატორიებში მათ აქვთ ყველა ის ტექნიკური მხარდაჭერა, რომელიც ამ პროფესიისთვის სჭირდებათ. აქ არის განთავსებული ახალი ლაბორატორიები,
გაკეთ 5 ლაბორატორია, კიდე რამოდენიმე უნდა მომზადდეს და გაკეთდეს. ეს არის ჩვენი თანამშრომლობა MCC-ის პროექტის ფარგლებში და სან-დიეგოს სახელმწიფო უნივერსიტეტი, თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი მუშაობენ ერთობლივად 4 პროგრამაზე. ჩვენ შევხვდით სტუდენტებს სან-დიეგოს სახელმწიფო უნივერსიტეტსა და თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ერთობლივი პროგრამებისა და გავეცანით პროექტის მიმდინარეობას. აღსანიშნავია, რომ ათასწლეულის გამოწვევის კორპორაციის ახალი ვიცე-პრეზიდენტის პირველი ვიზიტი გაიმართა სწორედ საქართველოში, რაც კიდევ ერთხელ დასტურია იმისა, რომ საქართველო ამერიკის შეერთებული შტატებისთვის ძალიან მნიშვნელოვანი პარტნიორი გახლავთ. ინფრასტრუქტურის მინისტრი მაია ცქიტიშვილი გელათის სამონასტრო კომპლექსის საკონსერვაციო, სარესტავრაციო, სარეაბილიტაციო სამუშაოს გაეცნო. გეგმის მიხედვით ჯერ გუმბათი და ქვები უნდა მოწესრიგდეს, მეორე ეტაპზე კი გელათის ღვთისმშობლის ტაძრის სამლოცველო გადაიხურება. რეაბილიტაცია ჩაუტარდება საძირკველს და სადრენაჟო სისტემას. პროექტს დაახლოებით 3 მილიონი ლარით მსოფლიო ბანკი აფინანსებს. ბევრჯერ ვისაუბროთ ამ თემაზე, რამდენად მნიშვნელოვანია, რომ ჩვენი ძეგლები, ჩვენი ისტორიული მემკვიდრეობა ვაქციოთ ამასთან ერთად შემოსავლის მიღების წყაროთ ადგილობრივი მუნიციპალიტეტებისთვის და ტურისტული ინფრასტრუქტურის მოწყობა სწორედ ასეთი საშუალებაა, სადაც მნახველებსაც ექნებათ საშუალება უფრო კომფორტულად მოინახულონ ჩვენი კულტურული მემკვიდრეობა, ისევე როგორც შეიძინონ სხვადასხვა სუვენირები, ნივთები და შესაბამისად ტურისტულად მოვაწყობთ ამ ცენტრს. მუნიციპალური განვითარების ფონდი თბილისი რუსთავის გზის მეორე მონაკვეთს აშენებს. პროექტს აზიის განვითარების ბანკი 119 მილიონი ლარით აფინანსებს. 800 მეტრიანი მონაკვეთის სამშენებლო სამუშაო მუნიციპალური განვითარების ფონდის აღმასრულებელმა დირექტორმა გიორგი შენგელიამ დაათვალიერა. თბილისი რუსთავის გზა მეზობელი აზერბაიჯანის საზღვარს უკავშირდება და მისი მოდერნიზაცია მნიშვნელოვანია სატრანზიტო თვალსაზრისითაც. ეს გახლავთ ის მონაკვეთი, რომელიც ინდუსტრიულ ზონაში მდებარეობს, დღეს დაიწყო სამუშაოები და დარწმუნებული ვარ, რომ წარმატებით განხორციელდება. ეს დაშორებულია დასახლებული პუნქტისგან, შესაბამისად არანაირი ხმაური, არანაირი ზემოქმედება მაცხოვრებლებზე ამ მშენებლობაში, ამ მონაკვეთზე არ ექნება. უკვე მეათედ ღამის სერენადები იწყება. ფესტივალი 26 აგვისტოს დაიწყება და 4 სექტემბრამდე გაგრძელდება. საიუბილეო ღონისძიებაში მსოფლიოში ცნობილი სოლისტები და დირიჟორები მიიღებენ მონაწილეობას. კონცერტები ბათუმში სასტუმრო შერატონ ბათუმის დარბაზში გაიმართება. 2 და 4 სექტემბერს კი ღამის სერენადები უკვე თბილისში გადმოინაცვლებს და კონსერვატორიის დარბაზში დაიხურება. ფესტივალი 1982 წელს ცნობილი ქართველი მევიოლინის და დირიჟორის მუსიკოსის ლიანა ისაკაძის ინიციატივით აფხაზეთში დაარსდა. ამ ფესტივალში მიიღებენ ქართულ ცნობილ შემსრულებლებთან ერთად სოფლიოში აღიარებული მუსიკოსები და ფიქრობ, რომ ეს არის საქართველოს კულტურის განვითარებისთვის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი მოვლენა. შევეცადეთ ძალიან მრავალფეროვანი ჟანრობრივად აქ პროგრამა შეგვედგინა, რომ არა მარტო მაღალი მუსიკის მოყვარულები და პროფესიონალები დაგვეინტერესებინა. ეს ყოველთვის მოტო იყო ფესტივალის მრავალფეროვნება, არამედ რიგითი მოყვარული. ლიანა ისაკაძეს სურვილით ჩამოყალიბდა ღამის სერენადებისთვის ახალი საბაზო ორკესტრი საქართველოს ვირტუოზები. ყურადღება გამახვილდა საზღვარგარეთ მოღვაწე ჩვენ სოლისტებზე. ალექსანდრე კორსანტია, გია იაშვილი, დირიჟორი ვახტანგ მაჭავარიანი. თუმცა ჩვენ რა თქმა უნდა მოწვეული გვყავს მსოფლიო დონის ვარსკვლავები, უცხოელები, ეს არის გეზა ხოსრულეგოცკი, ვიოლინოს დოქარი, უმშვენიერესი გიტარისტი ქალბატონი სოფია ბოროსი და საქართველოში უკვე კარგად ცნობილი ბანდონისტი პეტრო დარკი. უცხოეთის ახალ ამბებზე გადავიდეთ. პოლ მანაფორტის საქმეზე დონალდ ტრამპმა დასავლეთ ვირჯინიაში ვიზიტის დროს ისაუბრა და განაცხადა, რომ მანაფორტის ბრალდებულად ცნობა სამწუხარო ამბავია და მისი გუნდის ყოფილ წევრს რუსეთის შეთქმულებასთან კავშირი საერთოდ არ აქვს. დონალდ ტრამპის საპრეზიდენტო კამპანიის ყოფილი ხელმძღვანელი სასამართლომ 18-დან 8 ბრალდებაში, მათ შორის გადასახადებისთვის თავის არიდებასა და საბანკო თაღლიდობაში იცნო დამნაშავედ. ამჟამად მანაფორტი ვირჯინიის შტატის ციხეში წინასწარ პატიმრობაშია. კონგრესის შუალედური არჩევნების მოახლოებასთან ერთად რესპუბლიკელები პრეზიდენტ ტრამპის რეიტინგს ყურადღებით აკვირდებიან. ბოლო 2 კვირის გამოკითხვებით ტრამპი 40%-იანი ნიშნულის ქვედა ზღვარზეა. 52% მის საქმიანობას არ იწონებს. ადგილობრივი მედია იუწყება, რომ არჩევნების მოლოდინში მყოფი რესპუბლიკელებისთვის ეს საგანგაშო მაჩვენებელია.
რუსეთის უშიშროების ფედერალურმა სამსახურმა ტერორისტულ ორგანიზაციასთან ისლამურ სახელმწიფოსთან კავშირში მყოფი პირები დააკავა. სპეცოპერაცია ნორილსკში ჩატარდა. სამართალდამცველებმა ექსტრემისტული ლიტერატურა, საბანკო ბარათები და კავშირგაბმულობის მოწყობილობა ამოიღეს. რუსეთის საგამოძიებო კომიტეტმა საქმე ტერორისტული საქმიანობის ხელშეწყობის მუხლით აღძრა. ვენესუელაში ძლიერ მიწისძვრას უმნიშვნელო ნგრევა მოჰყვა. ინფორმაცია მსხვერპლის შესახებ არ გავრცელებულა. ამერიკის გეოლოგიური სამსახურის ინფორმაციით 7 მაგნიტუდის მიწისძვრის ეპიცენტრი ქვეყნის ჩრდილოეთ სანაპიროსთან 112 კილომეტრის სიღრმეში იყო. ადგილობრივი ხელისუფლების განცხადებით, ცუნამის საფრთხე ამ ეტაპზე არ არსებობს. ვაშინგტონი რუსეთს უკრაინელი რეჟისორის ოლეგ სენცოვის გათავისუფლებისკენ მოუწოდებს. საგანგებო განცხადება ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტმა გააკეთა. ვაშინგტონი შეშფოთებულია იმ პერსპექტივით, რომ შესაძლოა რუსეთის ციხეში კიდევ ერთი უდანაშაულო ადამიანი დაიღუპოს. განაცხადა პომპეოს უწყების პრეს-მდივანმა. სენცოვი რუსულმა სპეცსამსახურებმა 2014 წლის მაისში ანექსირებულ ყირიმში დააკავეს და ტერაქტების ორგანიზებაში დაადანაშაულეს. 2015 წელს კი მას უკვე 20 წლიანი პატიმრობა მიუსაჯეს. რეჟისორი ციხეში უკვე 100 დღეზე მეტია შიმშილობს. ასტროლოგებმა მთვარის პოლუსებზე ყინული აღმოაჩინეს. ამის შესახებ ამერიკის ეროვნული კოსმოსური სააგენტო იტყობინება. აღმოჩენა ჰავაისა და ბრაუნის უნივერსიტეტის მეცნიერებს ეკუთვნით, რომლებიც პლანეტას სპექტრომეტრით წლების განმავლობაში აკვირდებოდნენ. მათ ყინულის მასებს კრატერების ნაპრალებში მიაკვლიეს. Yes, indeed. They've got the flag up now, and you can see the stars and stripes on the left. True battery out. I'll have to. ახალ ამბებს იპოვით იმედი ნიუზჭიზე. დღის ყველა სიახლე სწორედ იმედი ნიუზჭიზეა თავმოყრილი. 5 საათზე დაიწყება ქრონიკა. ნახვამდის.